კახებისა და ოპერაზე. აი იყო ვარდო გახსოვს, ვარდო იყო ხევისუბანში. აი დაბალი კაცი იყო, ჩლიფავდა და რო ჩავდიოდით ხოლმე. ვარდო მაგისი ეს ვახტანგიჩი ხო? მაგისი გმირს აკეთებს როლანდა. ვიცი, როლანდი იმა ხო? იმათ ბადას ლაპარაკში ხო? ხო. ხო და ფირუზა მიხაილოვიჩი ყავდა ძმაკაცი და საჭაშნიკე რო გაიხსნა, ხო იცი, ხევისუბნის გადაკუთხეში. ან ჩავდივართ ხოლმე მოკლედ ხარს ავჭამთ და ერთ დილასაც ჩავედით, ოთხნი ჩვენა ვარ და ვახო და ფირუზ მიხაილოვიჩი დაგვხვდნენ უკვე. ერთი ბოთლი არაყი იმათ უდგა და ერთი ბოთლი ჩვენ ჩავიტანეთ, ჭაჭა. მოკლედ ეს დაიცალა რა. და გვინდა კიდე. და ვარდო ეუბნება მიხაილოვიჩს, რომ ერთ ჩვენსას აირბენდეო, დედაჩემს ორიოდ ბოთლ არაყს გამაართმევდეო. ის კიდე წელმოწყვეტილია. კაცო, აი და იქ რა ავაო, კაცო აღმარჩიან. ვაი და კაცი არა ხარო კაცო, ადიო რა და არა თავი დამანებეო და მესამე დროს თხოვა და არაო იმა კიდე არაო და ეხ მიხაილოვიჩ. დედა მამა შენ გაკეთებას და ეხლა ყველა ველოდებით ან ტაბურეტკა უნდა უთხრას ან რაღაცა სასწაული რამე თქო. ერთი დიდი ხის კოლზი გეეკეთები რა დედიმისიცა ეჭამა არა ჩქობდა. იქ ამბავი რა და.